მოგესალმებით. დღეს ხუთ შაბათია და რადიო სამხრეთის კარპჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ დაავადებაზე, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ქალებში განსაკუთრებით გავრცელებულია და არაერთი აქცია თუ გამოკვლევები ტარდება და ებრძვიან ექიმები ამ დაავადებას. ეს არის სარძევე ჯირკვლების დაავადება. როგორ ვრცელდება, რამდენად საშიშია ეს ადამიანის ჯანმრთელობისათვის და რა მეთოდებით მკურნალობენ დღეს ექიმები ამ რჩევებს, ჩვენ გადაცემის პირდაპირ ეთერში ექიმი მაკა სახელაშვილისგან მივიღებთ. მოგესალმებით ქალბატონო მაკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ვიდრე დავიწყებდით საუბარს, ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ში. თავდაპირველად პირველ რიგში რომ გვითხრათ, რა არის სარძევე ჯირკვლები და შემდეგ კუმის დაავადებებზე რომ ვისაუბრებთ, როგორი აგებულებისა. გამარჯობათ, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. სარძევე ჯირკვალი, ეს არის ძუძუ, პირდაპირ ვთქვათ, რომელიც შემდგომში გარდატეხის ასაკში ვითარდება, უვითარდებათ ქალებს უკვე და ეწყებათ ზრდა, რათა მათ შეასრულონ, სარძევე ჯირკვალმა უნდა შეასრულოს თავისი ფუნქცია და ქალმა ორსულობის შემდგომ, მშობიარობის შემდგომ ძუძუთი უნდა აჭამოს შვილს რძე. რა თქმა უნდა, ძუძუ აქვს მამაკაცებსაც, მაგრამ გარდატეხის ასაკში, რა თქმა უნდა, მამაკაცების სარძევე ჯირკვალი არ ვითარდება, მხოლოდ ვითარდება კუნთოვანი შრე, თუმცა როცა ხდება პათოლოგია, ანუ დაავადების შემთხვევაში, რომელიც კაცებში ხდება, ხდება პათოლოგიური სარძევე ჯირკვლის ზრდა და ასიმეტრიულად, ანუ ცალი მხარე იზრდება, ცალი რჩება და ეს უკვე საშიშია. და დაავადებებიც ალბათ ქალებისთვის არის უფრო, დაავადებებზეც რო ვისაუბროთ, რა დაავადებები არის და როგორ ვრცელდება ეს დაავადებები. დიახ, დაავადებები, რა თქმა უნდა, არის სარძევე ჯირკვლის დაავადები და უმეტესწილად, რა თქმა უნდა, ქალებს უფიქსირდებათ და ეს არის როგორც კეთილთვისებიანი წარმონაქმნები, ისევე ავთვისებიანი წარმონაქმნები. და კი კონკრეტებ, ნუ კეთილთვისებიანი შეიძლება იყოს ფიბროადენომა, ფიბროსულკისტოზური მასტოპათია, შეიძლება იყოს ჩოლიბრომატოკისტოზური დაავადება, შეიძლება იყოს მასტიტი, ანუ სარძევე ჯირკვლის ანთება. ნუ მამაკაცებში, როგორც თქვით, შეიძლება იყოს გინეკომასტი, ანუ სარძევე ჯირკვლის და ასევე ავთვისებიანი ფორმებიც, ანუ კეთილთვისებიანი ბევრი შეიძლება იყოს, მათ შორის ტრავმაც შეიძლება, ტრავმამაც გამოიწვიოს დაავადება და რა თქმა უნდა, ყველაზე ესეთი საშიში და მნიშვნელოვანი, ეს არის სარძევე ჯირკვლის კიბო, ანუ ძუძუს კიბო. და ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, საშიში და მძიმე დაავადება არის, ხო, ამ დაავადებებს შორის, რაც ჩამოთვალეთ. რა რისკ ფაქტორები შეიძლება იყოს ამ დაავადებების გამომწვევი, ქალბატონო მაკა? რისკ ფაქტორები იწყება უკვე ქალის სქესობრივი ცხოვრების დაწყებიდან, აი უკვე მაგ პერიოდიდან შეიძლება ჩაერთოს ყველა რისკ ფაქტორი. სხვათა შორის გამომწვევი შეიძლება იყოს ყველა ის ქრონიკული დაავადება, რომელიც მიმდინარეობს ფარისებრ ჯირკვალში, ანუ ფარისებრ ჯირკვლის დაავადებები, ანუ ჰორმონები მოქმედებენ სარძევე ჯირკვალზე, ასევე დაავადებები, რომლებიც მიმდინარეობს გინეკოლოგიური, ანუ საშულოსნო საკვარცხლების ხრივ, ასევე აისახება იგივე დაავადებების, ანუ ასახვა ხდება სარძევე ჯირკვალში და აქედან მოდის მასტოპათიები, ვთქვათ, ფიბროსულკისტოზური მასტოპათია. ამიტომ აი ამ ორგანოების, სამივე ორგანოს კავშირი ძალიან მნიშვნელოვანია, ფარისებრი, სარძევე ჯირკვალი და გინეკოლოგიური. და იმის დამიხედვით, ანუ თუ ენდოკრინოლოგი ნახულობს პათოლოგია სარძევე ჯირკვალში, აუცილებლად უნდა გამოიკვლიოს ძუძუ და საშულოსნო, ასევე გინეკოლოგი თუ ნახულობს პათოლოგიას თავის მხრივ, აუცილებლად გამოკვლეული უნდა იქნას ძუძუ და ფარისებრი და ასევე მამოლოგი. რა თქმა უნდა, თუ ძუძუში რამე პროცესი მიმდინარეობს, უნდა აუცილებლად გამოკვლეული იქნას ის დანარჩენი ორი ორგანო. დაავადებები შეიძლება მოდიოდეს გენეტიკურად, გენეტიკური ფაქტორი მუშაობს, მაგალითად ძუძუს კიბოს დაავადების ასევე არსებობს გენეტიკური წინასწარ განწყობა. არ არის აუცილებელი, რომ მაინდამაინც ძუძუს კიბო დაემართოს ქალს, თუ დედას ჰქონდა ძუძუს კიბო, დას ჰქონდა, დეიდას, მამიდას, მაგრამ ის უკვე რისკ ჯგუფში არის და სხვათა შორის ანჯელინა ჯოლი, ცნობილი მსახიობი, სარძევე ჯირკვლის ექსტირპაცია გააკეთა, ნუ ძუძუს იმპლანტები ჩაისვა, მოიკვეთა ძუძუ და ჩაისვა იმპლანტები იმის გამო, რომ იჯდა რისკ ჯგუფში, განაქონდა კიბო, მაგრამ იჯდა რისკ ჯგუფში. რა თქმა უნდა, დაავადებები შეიძლება მომდინარეობდეს ტრავმიდან, ჩვეულებრივი ტრავმა სარძევე ჯირკვალზე შეიძლება შემდგომში საკმაოდ გართულ
თუ არ მოხდა ნორმალური მკურნალობა და დროთა განმავლობაში არ მოხდა მის დაკურნება, შეიძლება ბევრი გართულებები მოხდეს. ასაკს აქვს მნიშვნელობა ქალბატონო მაგა? ასაკობრივად ხოთაშორის ძუძუს კიბო ძალიან გაახალგაზრდა. ადრე თუ იყო უფრო 40 წლიდან ზემოთ, ახლა 20-30 წლის ასაკიდან ზემოთ ხდება 70-80 წლის ასაკამდე, ასაკის ჩათვლით და ხოთაშორის არ არის აუცილებელი. არა, ანუ გასათხოვრებში, არა ნამშობიარებ გოგონებში შეიძლება იქნეს გამოვლენილი ეს პათოლოგია და ამიტომაც მნიშვნელოვანია რომ ძუძუს გამოკვლევა და მამოლოგთან კონსულტაცია 20 წლიდან ყოველწლიურად. რატომ გაახალგაზრდავდა თქვენ როგორ ფიქრობთ ახსენეთ გასათხოვარი გოგონებში შეიძლება მათაც აღმოაჩინოთ რატომ შეიძლება მათაც აღმოაჩინოთ რა ფაქტორებს აი ძირითადად რა ფაქტორებთან გასაფრენ რა უნდა გაითვალისწინონ ხო მაგრამ ყველაფერს ვერ აირიდე ანუ თუ ეს არის ვერ აირიდე ბევრი ფაქტორია გარდა იმისა რომ გენეტიკური ვახსენეთ ტრავმა ვახსენეთ ჰორმონალური ბალანსის დარღვევა ანიგივე ჯირკვლები ხო თქვით ფარსეული და გინეკოლოგიური ეგ ვახსენეთ გარდა იმისა ცხოვრების პირობები საკვები ჰაერი ეს ყველაფერი მაინც მოქმედებს ეს კიდევ ძალიან ბევრი დაავადების განპირობებელია გარდა ერთ-ერთი ერთ-ერთი ნუ მათ შორის ძალიან მოიმატა წევლთა რიცხვმა როგორც გოგონებში ასე მამაკაცებში და გოგონებში არის თავის თავად თამბაქოს თამაშობს ამ დია ერთ-ერთი გამომწვევი მაინც ითვლება თამბაქო დია საინტერესო სიმპტომები რა სიმპტომებით უნდა მიხვდეს ქალი რომ შესაძლოა მას კერტთან ძუძუსთან დაკავშირებული პრობლემები ჰქონდეს და რა პერიოდში რა დროს უნდა მიაკითხოს უკვე ექიმს სიმპტომები ხოთაშორის როდესაც მე ყალიბდება ძუძუს კიბო სიმპტომები არ აქვს. უკვე ჩამოყალიბებულს აქვს ჩივილები და ამიტომ ჯობია რა თქმა უნდა იმ სიმპტომების გამოვლენამდე მოხდეს ექიმთან ქალბატონი. მაგრამ მაინც ახსენეთ თუ ისე აღნიშნავთ, ნუ ეს არის ტკივილი, მაგრამ ტკივი მე ახლა რას ლაპარაკობ? ლაპარაკობ ქრონიკულ დაავადებებზე, ანუ იმ კეთილთვისებიან პროცესებზე, რომლებიც მიმდინარეობს ძევა ჯირკვალში და ასევე ავთვისებიან პროცესებზე. ნუ ერთ-ერთი არის მაჩვენებელი კივილი, ეს უფრო მასტოპათიის მაჩვენებელია, ფიბროზულ კისტოსური მასტოპათიის, პრემენსტრუალური სინდრომის, ანუ როცა მენსტრუაციის წინ წყებათ ტკივილი და შემდგომ გაზდით ხოლმე. წარმონაქმნი ხელით თვითგასინჯვის შემთხვევაში ხელით მოსინჯული წარმონაქმნი, რომელიც შეიძლება იყოს ფიბროადენომა, შეიძლება იყოს ლიპომა და შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, სარძევე ჯირკვლის კიბო. საშიშია, თვითონ სარძევე ჯირკვლის კანის შეჭმუხნა, ძუძუს დრილების ჩაბრუნება რუნება. კანი როცა იღებს ეს ლიმონის ქერქის ფორმას, უკვე მკერდი მიდის, მკერდი უკვე ასიმეტრიული ფორმის არის. ზოგჯერ ხდება დაწყლულება გარედან უკვე და გაწითლება დაწყლულება. ეს უკვე ერთ-ერთი რო სერიოზული პათოლოგია მიდის. ქალებში სხვათაშორის მასტიტები, ან მეძუძურდედებში ხშირია მასტიტი. მასტიტის შემთხვევაშიც გვაქვს გამკვრივი ჯირკვლის ანთე ბა სიცითლე, მაღალი ტემპერატურა, მაგრამ ეს მასტიტია, გამოწეულია ძუძუ ტკვებასთან და ინფექციასთან. ანთება, სარძევე ჯირკვლის ანთება და დაკავშირებულია ინფექციასთან. ეს არის ინფექციური პროცესი, აუცილებლად ჭირდება მამოლოგი და თუ კონსერვატიული მკურნალობა შედეგს არ გამოიღებს, მაშინ აუცილებლად ერთვებიან ქირურგები, რომ მოხდეს აი ეს ჩირკის კერის ამოღება. მასტიტსაც მნიშვნელოვანი მკურნალობა, მასტიტის მკურნალობა მნიშვნელოვანია შემდგომში მე არაფერი არ დაუტოვოს. თქვენ ვთქვით რომ ძუძუს კიბოს არ აქვს სიმპტომები და ის უცებ ვითარდება, ანუ ბოლო ეტაპზე, ბოლო სტადიაზე ასე. ბოლო არა, ნუ სადღაც უკვე როცა ხელით მოისინჯავენ, უკვე არის სადღაც მესამე. საინტერესო რა პერიოდულობით თუნდაც არ იყოს იმის საშიშროება, რომ შეიძლება რაიმე დაავადება აღმოგაჩნდეს მკერდზე, რა პერიოდულობით უნდა მიმართონ ექიმს ქალებმა იმისათვის რომ თავი დაიცვან აი ასეთი დაავადებები scan მამოლოგები ურჩევენ საერთოდ ქალებს, როცა ბანაობის დროს მაინც მიმართონ სარძევე ჯირკვლების თვითგასინჯვას. მაგრამ წესით მამოლოგთან კონსულტაცია წელიწადში ერთხელ უნდა წარმოებდეს. ანუ უნდა მოხდეს ქალი მამოლოგთან იქამდე, სანამ ექნება ჩივილი და სანამ რამე ჩამოყალიბდება.
როგორც ვიცით, ჩვენთან მთელ საქართველოში მუშაობს და ასევე სამცხე ჯავახეთის ჩვენ რეგიონშიც არის სკრინინგ პროგრამა. სკრინინგ პროგრამით 40 წლიდან 70 წლამდე მამოგრაფია არის უფასო და ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აი ადრეული უკვე უჯრედულ დონეზე წარმონაქმნების აღმოჩენის და იმისი დროული მკურნალობის, ასევე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ კეთილთვისებიანი წარმონაქმნები აღმოვაჩინოთ და მას უმკურნალოთ, რომ შემდგომ არ მოხდეს მათი გადაგვარება და გავთვისებიანობა. და დადგენილია და მიღებულია და სწორი პროგრამაა, სწორი მიმართულებაა, იმიტომ რომ გარდა იმისა, მიუხედავად იმისა, რომ ლაპარაკობენ ძუძუს კიბოს წამლის აღმოჩენაზე, ხო, ნუ ერთადერთი სწორი მკურნალობა, ერთადერთი სწორი მიმართულება, ეს არის დროული მკურნალობა. დროული მკურნალობა აძლევს ქალს საშუალებას 100%-იანი სიცოცხლის. და ამ შემთხვევაში ქალი დაცულია, ქალი არის დედა, ოჯახის მეუღლე და ოჯახში რა თქმა უნდა სრულფასოვანი ქალი ჭირდება. ანთებაზეც რომ ვისაუბროთ კიდევ რამდენიმე სიტყვით, გათქვენ ახსენეთ მასტიტი. გარდა მასტიტისა კიდევ რა ანთებითი პროცესები არსებობს სარძევე ჯირკვლებზე და რა შეიძლება იყოს მისი გამომწვევი, ასე ვთქვათ, მიზეზები და რამდენად შეიძლება ეს გართულდეს და თუ არის შესაძლებელი, რომ თუ იმ შემთხვევაში თუ დროულად ექიმის ჩარევა არ მოხდება, ეს გადაიზარდოს უკვე კიბოში. მასტიტი, ეს არის მეძუძური დედების დაავადება ძირითადში, მაგრამ რა თქმა უნდა შეიძლება დაემართოს არამეძუძურ დედასაც, შეიძლება ტრავმის შედეგად, აი თქვათ ძუძუს დაჟეჟილობის შედეგად მოხდეს ძუძუს ჯირკვლის ანთება. Ну ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ერევა უკვე მამოლოგიც, ქირურგიც, ხდება დროული მკურნალობა, ანტიბაქტერიალური მკურნალობა და ქირურგიული საშუალებებითაც მკურნალობა და შემდგომში უკვე დაკვირვება, იმიტომ რომ აი ტრავმის შემდგომ არაფერი განვითარდეს. როგორც ვთქვით, ფიბროადენომები, ფიბროადენომა თვითონ არ არის საშიში თავის თავად და არ არის ისეთი დაავადება, რომ ნამდვილად გამოიწვიოს დაღუპვა ქალის, მაგრამ შეიძლება ამ ფიბროადენომის ფონზე განვითარდეს შემდგომში წლების განმავლობაში. შეიძლება არც განვითარდეს, მაგრამ პროცენტულად თუ კი არსებობს რაღაცა თუნდაც 1% შანსი იმის, რომ განვითარდეს ავთვისებიანი პროცესი, ამიტომ დროული მკურნალობა ძალიან კარგია ამ ფიბროადენომის. ასევე კისტოზურ ფიბროზული მასტოპათიები. ფიბროზული კისტოზური მასტოპათია კეთილთვისებიანია, მიმდინარეობს, ძალიან კარგია მათზე დაკვირვება როება და პერიოდულად მკურნალობა. მკურნალობა სამთვიანია ხოლმე და აი სამი თვე მკურნალობენ, მე ვაკვირდებით, მე ისევ ისე მკურნალობენ და აი ესე რომ შემდგომში არ მოხდეს მათი ესეთი პათოლოგიური ცვლილება. და ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეს არის სარძევე სადინარის შიდა პაპილომა, ანუ ჩვენ ლათინურად ვეძახით პაპილომა ინტრადუქტუს. სხვათაშორის მას ახასიათებს სისხლიანი გამონადენი დვრილებიდან და ზოგ შემთხვევაში არ აქცევენ ყურა დღებას. როდე არ ჩანს მამოგრაფიაზე და როცა, მაგრამ ძალიან მაღალ პროცენტში ხდება ამ პაპილომის გადაგვარება და ყალიბდება ცერ ინტრადუქტუს, ანუ სადინაროვანი სიმსივნე. და ამიტომ მამოლოგები დროულად ერევიან და ახდენენ აი ამ ქირურგიულ ოპერაციას, ანუ ჩარევა ხდება უკვე პაპილომის დონეზე. არ ელოდებიან იმას, რომ ის გადაგვარდეს სიმსივნედ. იმდენად მაღალია შანსი მისი გადაგვარების. და ამიტომ ძუძუს დვრილებიდან გამონადენი ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის, შეიძლება იყოს რძისფერი, შეიძლება იყოს მოყავისფრო, შეიძლება იყოს სისხლიანი. ყველა შემთხვევაში თუ რამე გამონადენი ქალმა შეამჩნია, აუცილებლად მიმართა. არა, ყველასთვის აბსოლუტურად. სხვათაშორის ახალგაზრდა ასაკში 20-30 წლის ასაკში თუ ემართებათ სარძევე ჯირკვლის კიბო, მიმდინარეობს ძალიან სწრაფად და ძალიან ცუდად, ანუ და გამოვლინებაც, ანუ მკურნალობაც, სად თითქმის ძნელად ეკვემდებარება, ან თითქმის არ ეკვემდებარება. ახალგაზრდებისთვის 70-80 წლის ასაკში დადგენილი კიბოებით ან ბებიები ცხოვრობენ, შეიძლება 7-8 წელი ცოცხლოს და შეიძლება სულ სხვა რამით დაიღუპოს, ან ინსულტით, ან სულ არ დაიღუპოს, ვთქვათ, სარძევე ჯირკვლის კიბოთი. და შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ახალგაზრდა ასაკში ყველა შემოწმება, თუმცა პროგრამა
მუშაობს 40 წლიდან 70 წლამდე, იმიტომ რომ აღებული აქვს რისკ ჯგუფი, ანუ ყველაზე მეტად რომელ ასაკშიც ხდება ძირთადად წარმონაქმნების არსებობა. საქართველოში 4500 შემთხვევა ფიქსირდება ძუძუსკი. ძუძუსკი ბოს ახალი შემთხვევები ყოველწლიურა და ეს საკმაოდ დიდი მაჩვენებელია და ყველაზე კარგი მკურნალობა. ეს არის დროული მკურნალობა. Და ის სწორედ ამაზე უნდა გითხრათ ჩვენ უფრო რომ დავკონკრეტდეთ ზუზუსკიბოსთან დაკავშირებით, როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტირება და რა საინტერესოა ჩვენთან თუნდაც ახალციხეში სამცხე ჯავახეთში რამდენად შესაძლებელია მისი მკურნალობა, დიაგნოსტირება და ადგილზე მკურნალობა იმის გამო რომ დავუშვათ დედაქალაქში არ მოუწიოს წასვლა პაციენტს. ჩვენ გვაქვს მაგის ფუფუნება და მე ძალიან მეხარია რომ ეს პროგრამა მუშაობს. სკრინინგ პროგრამაზე მაქვს ლაპარაკი და ქალებს აქვს იმის საშუალება, რომ 40 წლიდან 70 წლამდე მიმართოს ამ პროგრამით და გადაიღოს მამოგრაფია. ეს პროგრამა მუშაობს როგორც რეფერალურ სამანტყოფოში, ასევე მუშაობს კოსტავა სასხრანომეში არსებული კლინიკა ვიტამინის, რომელიც არსებობს დემოკრატ ქალთა საზოგადოების ბაზაზე, დიაგნოსტიკური ცენტრი კლინიკა ვიტამინი და ყოველას აქვს მაგის საშუალება მივიდეს და წელწადში ერთხელ გადაიღოს მამოგრაფია. მამოგრაფია იგზავნება თბილისში, იქ ხდება ორი რენტგენოლოგის მიერ, ანუ ეს აპარატი დავკონკრეტდები, რომ ეს აპარატი დამონტაჟებულია, უახლესი ციფრული აპარატია და დამონტაჟებულია იაპონიის საელჩოს მიერ, 100,000-იანი აპარატია და საკმაოდ ძვირადღირებული და საკმაოდ დიდი ფუფუნებაა ჩვენი რეგიონისთვის. და გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ის ზუსტად ზუსტი ის მოხდეს, ზუსტი გადაღება, დიაგნოზი მე იწერება დისკზე, იგზავნება თბილისში, თბილისში უკვე ორი რენტგენოლოგი დამოუკიდებლად ერთმანეთისგან დამოუკიდებლად კითხულობს, ანუ ჯერ ერთი მერე მეორე რომ არ მოხდეს, არ გამოგვეპაროს არაფერი. მოდის დასკვნა ჩვენთან და მე უკვე ხდება ამ დასკვნის რეალიზება. ანუ მე დიაგნოსტიკურ ცენტრში ან ახდენენ ამ დასკვნის მიხედვით იქ მოდის რეკომენდაციები, ანუ სამთვეში ერთხელ, ექვსთვეში ერთხელ დაკვირვება, ან წელიწადში ერთხელ დაკვირვება, თუ გასაშვებია თბილისში საოპერაციო ეგრევე უშვებენ თბილისში საოპერაციო, თუ ადგილზეა სამკურნალო ადგილზევე მკურნალობენ და ოპერაციული გზით მკურნალობა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ თბილისში. ჩვენთან ჯერჯერობით მაგის ფუფუნება არ აქვს, მაგრამ იმედია რომ იქნება ეგეც. მოთხოვნა რამდენად დიდია? ინფორმაცია ნაკლებია. მე ვფიქრობ, რომ ინფორმაციის ნაკლებობა ხელს უშლის იმას, რომ არ იციან და თუ იციან, ან არ სწორად იციან და მინდა, რომ სწორი ინფორმაცია მივიდეს ყველასთან, რომ ყველა მიმართოს და ყველამ გაიკეთოს მამოგრაფია. ძალიან კარგია, რომ ჩვენს რეგიონში არის ამის საშუალება, რომ ესე მოხდეს ამ დაავადებების გამოკვლევა და საინტერესოა კიდევ დაავადების კიბოს გადატანის შემდეგ უკვე როგორ უნდა მოიქცნენ ქალები. არის რამდენად ასე ვთქვათ აუცილებელია, რომ თუნდაც აჭამონ შვილებს ზუძუ და არა მარტო ამ კუთხით, როგორ უნდა მოიქცნენ არჩევებს მისცემ ზოგადად იმისათვის, რომ უფრო შემდეგ კიდევ არ იყოს იმის საშიშროება, რომ კიდევ გაუჩნდეთ კერა და გაუცელდეთ კიბო. სიმსივნის დადგენის შემთხვევაში, კიბოს დადგენის შემთხვევაში მიმდინარეობს რადიკალური მკურნალობა. ყოფილა შემთხვევები, როცა ორსულებს დაზდგენიათ, იყო შემთხვევა და ამ შემთხვევაში ეცადნენ, რომ მიეყვანათ 7 თვემდე და ბავშვის გადაერჩინათ და შემდეგ უკვე დედაც გადაერჩინათ, ანუ უკვე დედას უტარდება რადიკალური მკურნალობა. რადიკალური მკურნალობა ითვალისწინებს რადიკალურ სექტორალურ მასტექტომიას, ან რადიკალურ მასტექტომიას. ეს არის საერთოდ ჯირკვლის ან სექტორის ამოღება, ან მთლიანად ამოღება და როცა ახალგაზრდა ქალებს ელაპარაკე, სიმსივნე ხშირად ჰორმონ დამოკიდებული, ან ჰორმონები ხელს უწყობს მის ზრდას და იქვე იგეგმება მეორე ეტაპად საშვილოსნოს და საკვარცხების ამოღება და ეს კეთდება მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ქალი დაცული იყოს შემდგომ მეტასტაზებისგან და კიბოს რეციდივისგან და ამის გამო, ამ რადიკალური მკურნალობის გამო პირველ რიგში ფიქრობენ ქალის ჯანმრთელობაზე და ამ შემთხვევაში ძუძუსკვებაზე არ არის ლაპარაკი, უკვე მნიშვნელოვანია ქალი და მისი ციცოცხლე და მისი ჯანმრთელობა. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ სკრინინგ პროგრამით ტარდება საშვილოსნოს ყელის პაპ ტესტებიც და ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ საშვილოსნოს ყელის კიბოს განაცხადება
დაცულები არიან ქალები და პარალელურად ამ ორი გამკუმის გაკეთება სკრინინგის ფარგლებში შეუძლიათ ამ დიაგნოსტიკურ ცენტრში და რეფერალურ საავადმყოფოში. და ბოლოს ჩვენი გადაცემა საერთოდ როგორ იწურება და ბოლოს რჩევა რომ მივცეთ ქალებს ქალბატონო მაკა როგორ უნდა მოიქცნენ იმისათვის რომ თავიდან აერიდონ ძუძუს კიბო თუ სხვა დაავადებები მთავარი რამდენიმე მთავარი რჩევა მივცეთ ჩვენს მაყურებელს და დავასრულოთ გადაცემა. მნიშვნელოვანია რომ ცხოვრების წესად გავიხადოთ და ჩავრთოთ აი როგორც სადილს მივირთმევთ აი ასე ცხოვრების წესად უნდა გავიხადოთ ექიმ მამოლოგთან მისვლა წელიწადში ერთხელ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ცხოვრების გარდა იმისა რომ ექიმთან დაგეგმილი მისვლა წელიწადში ერთხელ კიდევ ერთხელ ერთი თავის დაცვის საშუალება მეორე რა თქმა უნდა ცხოვრების ჯანსაღი წესი მესამე საკვები აუცილებლად უნდა მივაქციოთ საკვებს ყურადღება ბევრი ბოსტნეული და ბევრი ხილი გვაძლევს იმის შეიცავს ანტიოქსიდანტებს და ეს დაგვიცავს ჩვენ და აგრეთვე უნდა მივაქციოთ ქრონიკულ დაავადებებს ყურადღებას. ყველა ქრონიკული დაავადება რომელიც მიმდინარეობს არცერთ ჯირკვალში, ან ფარისეულში, ან გინეკოლოგიური ან საშილოსნო საკვერცხებში აუცილებლად დროულად უნდა მოხდეს მათი მკურნალობა, რომ შემდგომში დაცული ვიყოთ გართულებებისაგან. და რა თქმა უნდა პოზიტივი ხალისიანი დღე, ნაკლები სტრესი და ნაკლები გადაღლა და ნაკლები დატვირთვა. თუმცა ახლა დღესდღეობით ისეთი ცხოვრების რიტმი გვაქვს, რომ ყველა ვიღლებით, მაგრამ შეიძლება პოზიტიურად დავიღალოთ. ანუ გქონდეს იმის დრო, რომ გამტვირთვის საშუალება გქონდეს და ეს დადებითი ემოციები სხვადასხვაგვარად ძალიან ეხმარება. ეს კიდევ პლუს ერთი კარგი ანტიოქსიდანტია, დადებითი ემოცია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის ქალბატონო მაკა. მე კი ჩემს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ სარძევე ჯირკვლების დაავადებებზე ვსაუბრობდით და საინტერესო რჩევები მივიღეთ ექიმ მაკა სახელაშვილისგან. მე კი უნდა დაგემშვიდობოთ მომავალ ხუთშაბათამდე ჩვენ ახალი თემითა და ახალი სტუმრით შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.